ჩემი სამშობლო ქვეყანა გალამაზია რა კარგი საფიროს ხმელეთ ზურმუხტი ნაირფერებით ნაკარგი ტკბილია როგორც სურნელი ახლად მოხდილი ღვინისა ტკბილია როგორც სურნელი ახლად გამომცხვარ პურისა ტკბილია როგორც ბეღელი ამოვსებული თავამდი ტკბილია როგორც სიმღერა და შეცახილი თამადის როგორც კრიალა მთის წყარო სადმიჭედილი ნაწვები და ის წყალით ფერილი ლაჟვარდის ლიბრი ღაწვები სამუარის ვიტრთველი ციფემ ტევნების ნაჟური დილისკენ ხოხვის ყივილი სიმღერა გარიშ რაჟული იალაღებზე ღრუბლებად მიმოფანტული ნახირი და გაზაფხულის პირზე და ტყიდან გუგულის ძახილი დიდია ჩემი სამშობლო ტკბილია ჩემი ქვეყნა ჩემი სამშობლო ზურმუხტის და მარგალიტის სადარი ამრიგა თაყვავებული ხარე მეორე სადარი კეთილდღეობა როგორც ტრადიცია კორსტანდარტ ბანკი